იაპონელებს ჯერა თუ 5 წლის ბავშვს 1 ივნის რაიმე ხელობას აზიარებს, მისი ცხოვრების საქმე გახდება, რომელშიც დიდ წარმატებას მიაღწევს. Keiko Matsui ამის ნათელი მაგალითია. Postscriptum-ი ამ ნიჭიერ მუსიკოსთან ექსკლუზიურ ინტერვიუს ქავს. Музыка самқаросган, ღვთისგან ბოძებული ჯადოსნური ძღვენია. ჩემი გამოცდილება ამას ამტკიცებს. Музыка სხვადასხვა კულტურის, რელიგიისა და ეროვნების ადამიანებს გვაერთიანებს. Ომების, დაპირისპირებების, მტრობის მიუხედავად, როდესაც დარბაზში ერთად ვხვდებით, ვიზიარებთ და ერთნაირად გრძნობთ მელოდიას. Ეს ჩემი მისიაა, შევქმნა მუსიკა და ჰარმონიაში ვაგრძნობინო ყველას ერთიანობა. Музыка სამყაროს ნამდვილი საჩუქარია, ცხოვრება სულის გზაა. Legendary იაპონელი კომპოზიტორი და პიანისტი Keiko Matsui თბილისს ორი კონცერტით ეწვია. Eastern Promotion-ის ორგანიზებით ჩას ფესტივალის ფარგლებში მუსიკოს მხოლოდ ერთი კონცერტი ჰქონდა დაგეგმილი. Სავაროს გახსნიდან 2 საათში ყველა ბილეთი გაიყიდა. Keiko Matsui-ს თაყვანისმცემელთა სიმრავლემ მეორე კონცერტის დანიშვნა მოითხოვა. How you find me? საიდან აღმომაჩინეთ? სად მიპოვეთ საქართველოში? Yeah, how? ქართული თაყვანისმცემლების სიმრავლემ იაპონური smooth jazz-ის საუკეთესო შემსრულებელი სასიამოვნო დაბნია. 50 წლის Keiko Matsui-მ პოსტკრიპტუმისთვის ექსკლუზიურად გაიხსენა მისი კარიერის ხანგრძლივი გზა და უცნაური იაპონური ტრადიცია, რომელმაც მსოფლიოში ცნობილ მუსიკოსად აქცია. That's all the bio. ჩემს დაბადების დღეზე, როცა 5 წლის გავხდი, დედა ჩემმა, რომელიც იაპონური ცეკვების მასწავლებელია, ჩვენი კულტურის უძველესი ტრადიციის დაცვით პიანინოს გაკვეთილზე მიმიყვანა. ეს მხოლოდ ლეგენდაა, რომ ტრადიცია აუცილებლად მოიტანს წარმატებას და მეხუთე დაბადების დღეს პირველი შეხება ხელოვნებასთან გაამართლებს. იაპონურმა ტრადიციამ და კეიკოს განსაკუთრებულმა მუსიკალურმა ნიჭმა სოფლიოს მელომანებს გამორჩეული მიმდინარეობის განსხვავებული სტილის კომპოზიციები აჩუქა. საგამომშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით, უბედნიერესი ვარ აქ ყოფნით. თბილისში ეს ჩემი პირველი კონცერტია, ამიტომ განსაკუთრებულია. არასდროს მიფიქრია რომ პროფესიონალი მუსიკოსი გავხდებოდი. კომპოზიციებს იმდენად ორგანულად, ბუნებრივად უქმნი. მელოდიები საიდანღაც ზევიდან მოდის. და ზეციდან მე ყოველთვის ვგრძნობ კავშირს. ერთხელ ჩემმა ფანმა მომწერა: "კეიკო, მე და თქვენ ისეთ განსხვავებულ გარემოში ვცხოვრობ, სხვადასხვა ეროვნების, რელიგიის ადამიანები ვართ, მაგრამ თქვენი მუსიკის მოსმენისას მე ვგრძნობ. მუსიკა გვაბრუნებს წარსული სულების გზაზე." დროვე პოპის ელემენტებით შევსებული მსუბუქი ჯაზის კომპოზიციები Keiko Matsui-ს 20 ალბომს აერთიანებს. Lots of material and თითოეული ალბომის შექმნისას უამრავ ენერგიას და მასალას ვაგროვებ. ეს მასალა მაძლევს მიმართულებას და ხვდები რომ კონკრეტულ ნაწილში ზღვის ტალღების ხმა მინდა დაემატოს არ მდინარის. მიუხედავად ამისა მე არ ვცდილობ დავხატო ბუნება. ეს ბუნებრივად მოდის. ჩემი აზრით მუსიკას არა აქვს საზღვრები და ჩემს კომპოზიციებში შეძლებთ უამრავი განსხვავებული ელემენტის პოვნას. ჯაზს, როკს, ასე რომ მე მგონია მსმენელი ადვილად ცნობს ჩემს მელოდიებს, როგორც Keiko-ს კომპოზიციას. Keiko-ს თბილისური კონცერტები 5-კვირიანი მსოფლიო ტურის ფარგლებში ჩატარდა. შეხვედრა თაყვანისმცემლებთან მისი ალბომისა და ხელმოწერების დარიგებით დასრულდა. ამ ნახატზე რუსეთ-იაპონიის ომია აღწერილი. თბილისური ტურნე მუსიკოსმა ქართული კულტურის გაცნობით დაასრულა. Keiko Matsui-ს წინასწარ გაწერილი ტური უკრაინაში გრძელდება.